ნახოთ როგორ ემზადება ჩვენი თამია გახდეს მომავალი საქართველოს ვარსკვლავი. ყველა კონკურსანტი თვლის, რომ მის ცხოვრებაში დღეს რაღაც მნიშვნელოვანი მოხდება. დაგიფასებთ ვარსკვლავი რო გავხდები. ამიტომ ცდილობენ, რომ ამ დღის დასაწყისი სამახსოვროდ შეინახონ და თავად გადაიღონ ვიდეოკამერით, ფოტოაპარატით ან მობილურით. კასტინგზე შევხვდებით. ასე მოიქცნენ მეგობრები გიორგი და ირაკლი. ირაკლი გორგაძე, 17 წლის, თბილისიდან. მე ვარ გიორგი ქისტაური, 16 წლის, ქალაქ თბილისიდან. კასტინგზე ვარ მოსული ჩემ მეგობართან ერთად, გიორგისთან. ჩვენ იმიტომ მოვედით ერთად კასტინგზე, რომ ალბათ უფრო ერთმანეთს ვეუბნებოდით, შენ წადი, მერე ისმენოდა შენ წადი და ალბათ ორივე ერთმანეთის რჩევით მოვხდით აქ. იქიდან გამომდინარე, რომ ირაკლիս აქვს ნამღერი სცენაზე, ალბათ უფრო გამოცდილება აქვს. ძალიან უცნაური ხმა აქვს გიორგის, ესე ვთქვათ, ანუ გამორჩეული და რა ვიცი, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, იმიტომ რომ ესეთი ხმა ჯერ საქართველოს ვარსკვლავს არ ქონია ალბათ. შენ შედი და შენ დაელოდე და მერე შევიცვლები. აბა, მერე მოგიყვებით რომელი უფრო კარგი გულშემატკივარია. წარმატებები. ჟიურის წინაშე ჯერ გიორგი წარსდგება. გამარჯობათ. გამარჯობა. გაგვეცემი? გიორგი ქისტაური, 16 წლის, ქალაქ თბილისიდან. გიორგი, ფანტასტიკურად გამოიყურები. მადლობა დიდი. რომელ მუსიკას ანიჭებთ უპირატესობას? სოულს და პოპს. ყავთ საყვარელი არტისტი სასიმღერო ჟანრში? ლეიდი გაგა. ლეიდი გაგაში რა მოგწონთ? განსხვავებულობა და ორიგინალურობა. რა შეგვისრულებთ? ემი ვაინჰაუსის ვალერი. და მაინც ემი ვაინჰაუსი, არა? კი. დიახ. დავიწყო? ისმენთ. Well, sometimes I go out by myself and I look across the water. ვაიმე. დაგეკარგა, მელოდია დაგეკარგა, ხო? არა, მელოდია არის სიტყვები. სიტყვები გაგრძელე. Since I'm coming home, well, my body's been a mess. ვაიმე, ძალიან დაბნეული ვარ. არა და იქ კარგად მღეროდი. შეტრიალდი და მოტრიალდი და თავიდან დაიწყე. მოდი. გამარჯობა. გიორგი ხომ არა ხარ თქვენ ქისტაური? მაშინ ახლა შეგისრულებთ სხვა სიმღერას. ქრისტინ აგილერას I am Beautiful. Now and then I get in the cure from all the pain. I feel ashamed. I am beautiful in every single way. So don't you bring me down today. გიორგი, ხმა, გიორგი, არ არის მაინც სამომღეროლო ხმა. თუმცა არც ვიცით, 16 წლისა. თან ამ პლუს 16 წლის ასაკში ხო საერთოდ ხმა არის ჯერ კიდევ დამუშავების გარდატეხის პროცესში. ხო, ამ ეტაპზე, აი ამ ხელო დიდ სცენაზე ძალიან რთული იქნება თქვენი ხმისათვის. მადლობა დიდი. ეხლა მოდის მისი მეგობარი. მოდი. არაო. რატო? ანუ 16 წლის ხარ და კიდე გჭირდება კარგად ამოვშიხვლა, მაგრამ შენი ბრალი არა, 7. ნუ ერთი წლით წინა. წინ. იმედი არ მიეტოვებ შენს მეგობარს, არა, დაელოდები. კი. აბა შენ მოსი. ერთი ვარ. სად მიდიხარ? მოდი. არ მივატოვებ რა. არა ხო, მაგრამ დაველოდებოდი. აქ აქ დაელოდი. გიორგიმ არა მიიღო. ახლა ჯერი ირაკლიზეა. გამარჯობა. გამარჯობა. რა მქვია, ალბათ უნდა შემეკითხოთ ხო ეხლა. ირაკლი გორგაძე. რამდენი წლის ბრძანდებით? 17-ის. რას საქმიანობთ გარდა იმისა, რომ კონკურსში ვსწავლობ მე-12 კლასში ვარ და პლუს ვხატავ თავისუფალ დროს. და რა პროფესია გინდათ რომ ალბათ დიზაინს გავყვება. და სიმღერა და დიზაინი? კი, ერთად კარგია. კარგი, ირაკლი, რას შეგვისრულებთ დღეს? Bill Withers-ის Lean on Me-ს. Sometimes in our lives we all have pain, 'cause we all need somebody to lean on, lean on me. თქვენ როგორც მღერი ხართ, ეს არის ძალიან კარგი მოყვარულის დონეზე, ხო? მე მგონი გიორგის არ ეწყინება ჩვენი ახლა ვთქვათ საბოლოო პასუხები, იმიტომ რომ მე მგონია რომ მაინც ეს თქვენთვის იყო ექსპერიენსი, ერთგვარი გამოცდილება და ასე ვთქვათ, ეს ტრაგიზმით არ არის ეს დახონძლული ეს მოვლენა. წარმატებები ცხოვრებაში. არა. დიდი მადლობა. არა. არა. ნახვამდის. კარგად იყავით. აბა. რა? არა. რატო? აა, ეხლა მოვყვები. აბა მოყე. ესე. ძალიან ანუ ყველაფერი კიდევ წინ არის და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გემშვიდობებით. აბა თქვენ წარმატებები, მადლობა. შემდეგ ტურში ვერც ირაკლი გადავიდა, მაგრამ მეგობრებს გული არ გაუტეხავთ და ოქროს ბილეთის ალტერნატივაც იშოვეს. ეს ჩემი ოქროს ბარათია. გადავედი.